გამარჯობა, მე ვარ ოთარ კემულარია. პროფესიით ინჟინერი. გახლავართ ვარ ტექნიკურ მეცნიერებათა დოქტორი. დამთავრებული მაქვს საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში სადოქტორო პროგრამა მართვის სისტემების და ტესტ ინჟინერიის განხრით. ამჟამად მუშაობ საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში კვანტური ფიზიკისა და საინჟინრო ტექნოლოგიების ინსტიტუტში. მეცნიერ მუშაკად და ვასრულებ საინჟინრო სამუშაოებს. ახლა გახლავართ შვეიცარიაში ცენტრში. ცენტრთან მუშაობა, თანამშრომლობა დაიწყე 2016 წელს, როდესაც კვანტური ფიზიკის ინსტიტუტის თანამშრომლები დამიკავშირდნენ და შემოთავაზეს გარკვეულ პროექტში მონაწილეობის მიღება. მაგ დროისთვის მუშაობდი საქართველოს თბილისის აავიაციო ქარხანაში ინჟინრად, ასევე სსი დელტაში. მიღებული შემოთავაზება, რა თქმა უნდა, საინტერესო ჩანდა. ბევრი გაგონილი არ მქონდა ცენტრზე, თუმცა ვიცოდი, რომ ეს იყო საერთაშორისო უდიდესი სამეცნიერო ცენტრი, რამაც დამაინტერესა. დავთანხმდი პროექტში მონაწილეობაზე და 2016 წლის აპრილში ჩამოვეწვია შვეიცარიაში ცენტრს ორკვირიანი ვიზიტით. ეს ორკვირა საკმაოდ ნაყოფიერი იყო, რადგან გავეცანი პროექტის სირთულეს, გავეცანი დავალების შინაარს და უკვე თბილისში დაბრუნებულმა საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში გადაგრძელე მუშაობა ამ პროექტზე. პროექტი ისახავდა GN სიმულაციებისა და საინჟინრო ნახაზების ერთმანეთთან შედარებას, შედარების ავტომატიზაციას, ავტომატიზაციის სისტემის შექმნას. და ეს პროექტი იყო საკმაოდ რთული, თუმცა რამდენიმე თვიანი სამუშაოების შედეგად მიუღწია წარმატებას და პროექტის პირველი ეტაპი დავასრულა წარმატებით. ამის შემდეგ სამ პროექტის მუშაობაში შემომიერთდა ჩემი კოლეგა, ასევე ქართველი ახალგაზრდა ინჟინერი და მას ერთად გავგზავნე მუშაობა პროექტზე მომდენო წელიწადის განმავლობაში. ამ დროის განმავლობაში მქონდა რამდენიმე ვიზიტი ცენტრში ადგილობრივ მეცნიერებთან, ასევე ინჟინერებთან. რის შედეგადაც მათ გაიგეს ჩვენი კომპეტენციის შესახებ, ჩვენი გამოცდილების შესახებ და შემოგთავაზეს ერთწლიანი კონტრაქტი შვეიცარიაში ცენტრში სამუშაოდ. ასე დავთანხმდით და 2018 წლის აპრილიდან შევდექით საქმიანობას უფრო ახალ და უფრო საინტერესო პროექტებზე. კერძოდ CMS ექსპერიმენტის მოდერნიზაციაზე და მოდიფიკაციაზე. განვახორციელეთ რამდენიმე პროექტი საკმაოდ წარმატებულად, რის შედეგადაც შემოგთავაზეს დამატებით 3 წლის დარჩენა შვეიცარიაში. ჩემი კოლეგა დარჩა 3 წლით, თუმცა მე დაუბრუნდი თბილისში და გავაგრძელე ტექნიკურ უნივერსიტეტში ჩემ სადოქტორო პროგრამაზე მუშაობა. ერთწლიანი მუშაობის შედეგად ზაფხულში 2020 წლის ზაფხულში დავიცავ ჩემი დისერტაცია და შემდეგ ისევ დავბრუნდი შვეიცარიაში სამუშაოების გასაგრძელებლად. ამჟამად მე და ჩემი კოლეგა მუშაობთ რამდენიმე პროექტზე. მათ შორის ორი პროექტი განხორციელდება თბილისში. ეს არის HD კვადრადექტორის თერმული პანელის შექმნა და ასევე არპის დირექტორის გაგილების სისტემის შექმნა. ამ დავალების შესრულებლად აუცილებელია საინჟინრო ცოდნა გამოცდილება, საინჟინრო პროგრამებთან მუშაობა, საინჟინრო პროგრამებთან მუშაობა, რომლებიც დაფუძნებულია რიცხვ მეთოდებზე, სასრულ ელემენტთა მეთოდებზე, სასრულ მოცულობათა მეთოდებზე, ის მიშოვითაც ვითვლით მექანიკურ დატვირთვებს დეტალებზე, ასევე სითხის მოძრაობას, თვალგადასაცემებს და ასე შემდეგ. პროექტები მიმდინარეობს წარმატებულად. ველოდებით უახლოეს მომავალში თბილისში აწყობილი დეტალების შვეიცარიაში ჩამოტანას და აქ შემოწმებას მათ მუშაონარიანობაზე და ასევე სამომავლო სამუშაოების შესასრულებლად ვახორციელებთ დამატებით გათვლებს და საინჟინრო საქმიანობას.
ცენტრში მიღებული გამოცდილება არ შემოიფარგლება მხოლოდ მაღალი ენერგიების ფიზიკის სფეროში სამუშაოდ. ამ ცოდნის გამოყენება ვახდენ სხვა სწავლებებში, სხვა დარგებში სამუშაოდ, კერძოდ ჩემი დისერტაცია მოიცავდა საფრენ აპარატებს და ცენტრში მიღებული გამოცდილებით ჩემი დისერტაციის დაცვა და შემუშავება უფრო გამიატულდა. აი ეს არის ადგილი, სადაც ნებისმიერი ცოდნა, ნებისმიერი დახარჯული დრო, სამუშაო აუცილებლად ფასდება.